მოგესალმებით ბავშვებო. მე თინათინ მასწავლებელი ვარ. დღეს ჩვენ ვისაუბრებ, როგორ დავწეროთ სამოტივაციო წერილი, რას ნიშნავს სამოტივაციო წერილი, როგორ დავიცვათ რამდენიმე მარტივი წესი, რომ მისი შედგენა გაგვიადვილდეს. უნდა ვისაუბროთ შემდეგ საკითხებზე: რა არის სამოტივაციო წერილი? რისთვის იწერება სამოტივაციო წერილი? რატომ უნდა დავწეროთ სამოტივაციო წერილი? რა უნდა ჩავწეროთ სამოტივაციო წერილში? როგორია სამოტივაციო წერილის სტრუქტურა? ჩვენ ამ ყველაფერს ვისწავლით დღეს ამ გაკვეთილზე. მოდით ვნახოთ და გავიხსენოთ, რა არის რეზიუმე, იგივე CV და რისთვის წერენ მას ადამიანები. წავიკითხოთ და დავაკავშიროთ ერთმანეთთან ბლოკებში მოცემული შეკითხვები პასუხებთან. პირველი კითხვა: რა ინფორმაციას შეიცავს CV? CV-ში მოცემულია პირადი ინფორმაცია, ვინაობა, დაბადების თარიღი, ინფორმაცია განათლების შესახებ, საგანმანათლებლო მიღწევები, სხვა შემოქმედებითი საქმიანობა და ინტერესები. მეორე კითხვა: როგორ არის ინფორმაცია დალაგებული, მოცემული? ფაქტები იწყება უახლესი მოვლენებით და ქრონოლოგიური თანმიმდევრობით მიდის წარსულისაკენ. მესამე კითხვა: როგორია CV-ში წარმოდგენილი წინადადებების სტრუქტურა? არ არის სრული წინადადებები, მოცემულია მხოლოდ მშრალი ფაქტები. ახლა ვნახოთ, რა განსხვავებაა სამოტივაციო წერილსა და CV-ს შორის. წავიკითხოთ და მივუთითოთ, რომელია რეზიუმე და რომელია სამოტივაციო წერილი. პირველი: ეს არის პიროვნების ცხოვრების აღწერა. ის შეიცავს მშრალ ფაქტებს და პასუხს გვაძლევს კითხვებზე: ვინ არის, სად არის, როდის და როგორ. ეს არის, მოდი ვნახოთ, რეზიუმე. მეორე: ეს არის ერთგვარი დამატებითი რეკლამა ადამიანისთვის. ის შეიცავს ინფორმაციას პიროვნების პროფესიული ცოდნისა და უნარების შესახებ და პასუხს გვაძლევს კითხვებზე: რატომ. და დიახ, ეს არის სამოტივაციო წერილი. რას ნიშნავს სიტყვა მშრალი მოცემული კონტექსტის გათვალისწინებით? რეზიუმე შეიცავს მშრალ ინფორმაციას და ფაქტებს. მშრალი, ანუ სისველეს მოკლებული, მაგალითად მშრალი ტანსაცმელი. მეორე: გადატანით, ცარიელი, მაგალითად მშრალზე დასმა. და მესამე: გადატანით, ზერელე, მაგალითად მშრალად საუბარი. ამ შემთხვევაში რას აღნიშნავს მშრალი ფაქტები? ეს არის გადატანით, მშრალად საუბარი. CV-ში მოცემულია მშრალი ინფორმაცია. წავიკითხოთ ნიმუშები რეზიუმედან და სამოტივაციო წერილიდან. შევადაროთ ერთმანეთს, რა არის მოცემული მათში. სად არის თხრობა? სად არის მხოლოდ თარიღები და მშრალი ფაქტები? სად არის სრული წინადადება და სად არის არასრული წინადადება? პირველი: დავაკვირდეთ რეზიუმეს. 2020 წელი, თბილისის 94 საჯარო სკოლის 19 კლასის მოსწავლე. მეორე: 2019 წელი, ჰუმანიტარული სკოლის კურს დამთავრებული. მესამე ინფორმაცია: 2018 წელი, სასკოლო ინიციატივების პროგრამის მონაწილე, პროექტი ტურიზმი ჩემს რეგიონში. მეოთხე ინფორმაცია: 2017 წელი, ეროვნული საგნობრივი ოლიმპიადის გამარჯვებული ისტორიის მიმართულებით. დავაკვირდეთ CV-ს, როგორ არის ინფორმაცია დალაგებული და რა ინფორმაცია შეიცავს იგი. როგორია წინადადებები, მშრალი თუ ინფორმაციული? CV-ში მოცემულია მშრალი ინფორმაცია. დავაკვირდეთ სამოტივაციო წერილს. დავამთავრეთ თბილისის 94
საჯარო სკოლის საბაზო საფეხური. Მსურს სწავლა გავაგრძელოთ თქვენ სკოლეთში ტურიზმის მიმართულებით. Გარდა იმისა, რომ მომწონს ეს სფერო, ვთვლი, რომ შემიძლია ამ სფეროში ბევრი რამის გაკეთება. Კარგად ვიცნობ ჩვენი ქვეყნის ისტორიას და ასევე ვფლობ ინგლისურ ენას. დავაკვირდეთ, სად არის გადმოცემული თხრობა? Სად არის განმოცემული თხრობა? დიახ, სამოტივაციო წერილში. Აქ არ არის მოცემული თარიღები და ასევე გადმოცემულია სრული წინადადებები. Ჩვენ დავინახეთ განსხვავება რეზიუმესა და სამოტივაციო წერილს შორის და გავეცნოთ ძირითად კითხვებს, რომელსაც პასუხობს სამოტივაციო წერილი. სამოტივაციო წერილში აღნიშნულია: რა არის თქვენი მიზანი? რატომ გაინტერესებთ ეს სფერო, ეს საქმიანობა? რატომ ფიქრობთ, რომ თქვენ სწორედ ის ხართ, ვინც იმსახურებს ამ სფეროში, ამ ადგილზე ყოფნას? რა ცოდნასა და უნარებს ფლობთ? რა არის თქვენი ძლიერი მხარე? ამ კითხვებზე პასუხობს სამოტივაციო წერილი. დავუბრუნდეთ სამოტივაციო წერილს და ვნახოთ, რა არის მისი ძირითადი ფუნქცია და უმთავრესი მიზანი, რისთვის წერთ სამოტივაციო წერილს. სამოტივაციო წერილი აჩვენებს, რას წარმოადგენთ თქვენ როგორც პიროვნება, რა პოტენციალი გაგაჩნიათ და რა შეგიძლიათ შემატოთ მომავალ სამსახურს, სფეროს. მისი ძირითადი ფუნქცია დააწმუნოს თქვენი პოტენციური დამსაქმებელი თუ ორგანიზაციის ხელმძღვანელი თქვენს შესაძლებლობებში. გავეცნოთ განმარტებებს და შემდეგ მოცემული სიტყვები გავანაწილოთ სწორად. პოტენცია, ანუ უნარი, რომელიც შეიძლება გამოვლინდეს სათანადო პირობებში. ვნახოთ, რას ნიშნავს პოტენციალი. პოტენციალი არის რაიმეს გასაკეთებლად საჭირო ძალა, შესაძლებლობები. მაგრამ რას ნიშნავს პოტენციური? პოტენციური, ანუ სავარაუდო შესაძლებელი. ჩვენ განვიხილეთ სამი ტერმინი: პოტენცია, პოტენციალი, პოტენციური. დავაკავშიროთ წინადადებები ერთმანეთთან. მეტოქე, როგორი შეიძლება იყოს, პოტენციური თუ პოტენციალი? პოტენციური მეტოქე და გონებრივი პოტენციალი, ანუ გონებრივი შესაძლებლობები. შევავსოთ ნაკლული ფორმები კითხვების მიხედვით. დავაკვირდეთ სქემას: კითხვა ვინ, დამსაქმებელი, მაგრამ კითხვა რა. რა დასაქმება? როგორი დასაქმებული? როგორი უკვე შეუსრულებელი მოქმედება? დაუსაქმებელი? როგორი დასასაქმებელი? აქ გამოხატულია შესასრულებელი მოქმედება მომავალში. ახლა უნდა ვაწარმოოთ სიტყვა გაკეთება. რა გაკეთება? მაგრამ ვინ? გამკეთებელი. როგორი შესრულებული ნიშნავს გაკეთებული. როგორი შეუსრულებელი, გაუკეთებელი. და შესასრულებელი არის გასაკეთებელი. ახლა კი მესამე სიტყვა: ვინ შემსრულებელი? რა შესრულება? როგორი შესრულებული, უკვე შესრულებული მოქმედება? როგორი შეუსრულებელი და როგორი შესასრულებელი? დავაკავშიროთ განმარტებებთან. რას ნიშნავს დამსაქმებელი? დამსაქმებელი არის ის, ვინც ასაქმებს. რას ნიშნავს დასაქმება? დასაქმება, ეს არის ზმნების, ასაქმებს, საქმდება საწყისი ფორმა. მოდი ვნახოთ, რას ნიშნავს დასაქმებული. დასაქმებულია ის, ვინც დაასაქმეს, ანუ უკვე დასაქმდა. დაუსაქმებელი, ადამიანი, რომელიც არ არის დასაქმებული. და ბოლო ფორმა, ეს არის დასასაქმებელი. ის,
ვინც უნდა დასაქმდეს. დავუბრუნდეთ სამოტივაციო წერილს და მოვნიშნოთ ყველა სწორი ვარიანტი. სამოტივაციო წერილის ძირითადი მოთხოვნებია: სიმართლის წერა, დასაქმების თხოვნა, სათქმელის მკაფიოდ ჩამოყალიბება, პრიორიტეტების გამოკვეთა თუ ბევრი ინფორმაციის მიწოდება. სამოტივაციო წერილში უნდა ვთქვათ სიმართლე, სათქმელი მკაფიოდ უნდა ჩამოვაყალიბოთ, პრიორიტეტების გამოკვეთა, ხოლო ბევრი ინფორმაციის გამოკვეთა არ შეიძლება. გავეცნოთ სამოტივაციო წერილს, მის სტრუქტურას და რეკომენდაციებს. დავაკვირდეთ, რით იწყება წერილი, რა ინფორმაციას უთითებს ავტორი, რას უნდა შეიცავდეს წერილის პირველი აბზაცი, რა უნდა აღიწეროს მეორე და მესამე აბზაცებში, რით თავდება სამოტივაციო წერილი. პირველ ნაწილში მითითებული უნდა იყოს წერილის ავტორის პირადი მონაცემები და საკონტაქტო ინფორმაცია, მეორე იმ ადამიანის კომპანიის მონაცემები, რომლის სახელზეც აგზავნით წერილს. მესამეში უნდა იყოს მიმართვა. მეოთხე, რაც უნდა იყოს მითითებული, საკუთარი თავის წარდგენა და მოკლე ინფორმაცია განათლების შესახებ. ასევე პირველ აბზაცში არ დაგვავიწყდეს იმის მითითება, რატომ რისთვის წერ ამ წერილს, ანუ სამოტივაციო წერილს. მეორე აბზაცში უნდა მივაწოდოთ ინფორმაცია გამგზავნის ძლიერი მხარეების, მიღწევისა და გამოცდილების შესახებ. მესამე აბზაცში გამოთქვით იმედი და გადაუხადეთ მადლობა. ბოლოს არ დაგვავიწყდეს ხელმოწერა. აი ასეთია სამოტივაციო წერილის სტრუქტურა. ახლა კი ვუპასუხოთ კითხვებს. რით იწყება სამოტივაციო წერილი? რა ინფორმაცია უნდა მივუთითოთ წერილში? ჩვენ წავიკითხავთ რეკომენდაციებში ამ ყოველივეს. პირველი, წერილის დაწყებამდე კარგად მოიფიქრე, რისთვის გინდა ის, რასაც ითხოვ, რისი გაკეთება შეგიძლია ამ სფეროში. მეორე, დაწერე მოკლედ და თქვი მთავარი. მესამე, წერილში არ უნდა იყოს ხვეწნა. და მეოთხე, ახსენი, რატომ გინდა და დაასაბუთე სათანადო არგუმენტებით. მოდით წავიკითხოთ სამოტივაციო წერილი და შევასრულოთ დავალებები. დავაკვირდეთ, მოცემულია ინფორმაცია, სადაც მითითებულია სახელი და გვარი. ბახტაძელელა, ქალაქი თბილისი, ფიროსმანის ნომერი 5. ტელეფონი, ასევე მითითებულია ელფოსტა და პროფესიული კოლეჯის ოსტატი ხელმძღვანელს ბატონ გურამბერიძეს. ბატონო გურამ, დავამთავრე თბილისის 94 საჯარო სკოლის საბაზო საფეხური. მსურს სწავლა გავაგრძელო თქვენს კოლეჯში ტურიზმის მიმართულებით. მეორე აბზაცი. გარდა იმისა, რომ მომწონს ეს სფერო, ვთვლი, რომ შემიძლია ამ სფეროში ბევრი რამის გაკეთება. კარგად ვიცნობ ჩვენი ქვეყნის ისტორიას, მშობლიურ ენას. გარდა ამისა, ვფლობ ინგლისურ ენას. მაქვს როგორც გუნდური, ისე ინდივიდუალური მუშაობის უნარები. მესამე აბზაცი. იმედი მაქვს, გავხვდები კოლეჯის სტუდენტი, რაც მომცემს ჩემი პროფესიული განვითარების შესაძლებლობას. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისათვის. პატივისცემით, ლელა ბახტაძე. დავუბრუნდეთ ლელა ბახტაძის სამოტივაციო წერილს და შინაარს. ვნახოთ, რისთვის წერს ლელა სამოტივაციო წერილს. დავაკვირდეთ, რა გადაწყვიტა ლელამ, რატომ აირჩია მან ტურიზმი მომავალ პროფესიად, რას თვლის ლელა თავის ძლიერ მხარედ. ასევე, რომელ აბზაცშია კოლეჯში სწავლის სურვილის გამოხატვა მომავალი პროფესიისადმი დამოკიდებულება. გავასწოროთ ენობრივი შეცდომები. პირველი წინადადება. მინდა სწავლა გავაგრძელო ტურიზმის მიმართულებაზე. უნდა იყოს, მინდა სწავლა გავაგრძელო ტურიზმის მიმართულებით. მეორე, მე ბევრი რამეების გაკეთება შემიძლია. სწორია, მე ბევრი რამის გაკეთება შემიძლია. მადლობას მოგახსენებთ ყურადღების გამო. შეცდომა,
მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. მშობლიურ ენასთან ვფლობ ინგლისურს. მშობლიურ ენასთან ერთად ვფლობ ინგლისურს. ჩავსვათ წინადადებაში სწორად შემდეგი სიტყვები: მოდელობა, მოდელობამდე, მოდელად, სამოდელო და მოდელია. მაკა გურგენიძე ცნობილი მოდელია. მოდელობა მაკას ბავშვობის ოცნება იყო. მოდელობამდე ის ხელოვნების სკოლაში მუშაობდა ხატვის მასწავლებლად. სამხატვრო კოლეჯის დამთავრებიდან 2 წლის შემდეგ ის ერთ-ერთ ცნობილ სამოდელო სტუდიაში შემთხვევით მოხვდა და მოგვიანებით ამ სტუდიაში დაიწყო მუშაობა მოდელად. დავუბრუნდეთ მაკა გურგენიძეს, გავეცნოთ სიტუაციას და მაკას სახელით შევადგინოთ მისი სამოტივაციო წერილი. ვნახოთ, რა ინფორმაცია გვჭირდება სამოტივაციო წერილისათვის. სიტუაცია: მაკას სურს იმუშაოს სამოდელო სააგენტოში. მისი პირადი მონაცემებია: მაკა გურგენიძე, განათლება სამხატვრო კოლეჯის კურსდამთავრებული, საქმიანობა ხატვის მასწავლებელი ხელოვნების სკოლაში, ცნობილი სამოდელო სტუდიის მოდელი. მისი ბავშვობის ოცნება მოდელობა. უნდა იყოს მითითებული ასევე მისამართი და საკონტაქტო ინფორმაცია, ასევე აკლია მისი ძლიერი მხარეები და მიღწევები და გამოცდილება. ახლა კი თქვენთვის მოვამზადე ძალიან საინტერესო საშინაო დავალება. თქვენ უნდა შეადგინოთ სამოტივაციო წერილი თქვენ შესახებ. თქვენ უნდა გაითვალისწინოთ შემდეგი წესები: პირველი, წერილის ავტორის პირადი მონაცემები და საკონტაქტო ინფორმაცია; მეორე, იმ ადამიანის კომპანიის მონაცემები, რომლის სახელზეც აგზავნით წერილს. არ დაგვავიწყდეს მიმართვა. პირველ აბზაცში უნდა წარმოადგინოთ საკუთარი თავი და დაწეროთ მოკლე ინფორმაცია განათლების შესახებ. ასევე მეორე აბზაცში უნდა მიაწოდოთ ინფორმაცია თქვენი ძლიერი მხარეების შესახებ, ასევე მიღწევებისა და გამოცდილების შესახებ. მესამე აბზაცში გამოთქვით იმედი, მადლობა გადაუხადეთ და ბოლოს თქვენი ხელმოწერა. ველი თქვენს დავალებას ჩვენს Facebook გვერდზე. შეგიძლიათ გამოაგზავნოთ როგორც პირად შეტყობინებაში, ასევე კომენტარებში. მე დღეს გემშვიდობებით, ნახვამდის.